მოგესალმებით ყველას, მინდა წარმოგიდგინოთ საქართველოს მთავრობის ახალი საკანონმდებლო ინიციატივები, რომლებიც მიზნად ისახავს ბიზნეს გარემოს კიდევ უფრო გაუმჯობესებას, ექსპორტის ხელშეწყობას. რამდენიმე თემაა, რომელიც დღეს განიხილა საქართველოს მთავრობამ და საგადასახადო კოდექსში იქნება შეტანილი შესაბამისი ცვლილებები. პირველი, ეს არის შიდა გადამუშავებაში მოქცეული საქონლის გადამუშავებისთვის გაწეული მომსახურება გათავისუფლდება დამატებული ღირებულების გადასახადისაგან. ახლა შევეცდები, რომ მოგეხსენებათ, რომ ზოგიერთ შემთხვევაში უცხოელებს საქართველოს შემოაქვთ ნედლეული მასალები, ხდება ქართული საწარმოების მიერ ამ ნედლეულის და მასალების გადამუშავება, მათთვის საბოლოო სასაქონლო სახის მიცემა და უკან ექსპორტზე გატანა. ნებისმიერი ექსპორტი საქართველოში გათავისუფლებულია დამატებული ღირებულების გადასახადისაგან, მაგრამ ეს მომსახურება კონკრეტულად არ იყო გათავისუფლებული. ჩვენ ევროკავშირთან ასოცირების ხელშეკრულება და ღრმა და თავისუფალი ვაჭრობის ხელშეკრულება საშუალებას გვაძლევს, რომ წავახალისოთ ასეთი ტიპის საწარმოების ფუნქციონირება, ამიტომ შემოვდივართ წინადადებით, რომ ეს პროცესი გათავისუფლდეს დამატებული ღირებულების გადასახადისაგან. მაგალითისათვის მოგიყვანთ, ადგილობრივი საწარმო, რომელიც შიდა გადამუშავების რეჟიმში მომსახურებას გაუწევს უცხოურ კომპანიას, ან თუ უკერავს ტანსაცმელს და სხვა, და შემდეგ დამზადებული ტანსაცმელი გავა ექსპორტზე, მომსახურება, რომელიც გაწეული იქნება საქართველოს ტერიტორიაზე, აღარ დაიბეგრება დამატებული ღირებულების გადასახადით. მეორე თემა, მარტივდება ტურისტული საწარმოს საგადასახადო ვალდებულებების შესრულების მექანიზმი. თქვენ იცით, რომ საქართველოს კურორტებზე უკვე ძალიან განვითარდა ისეთი მიმართულება, როგორიც არის ტურისტული ობიექტის აშენება და შემდეგ ცალკეული ნომრების გაყიდვა, და ამავე დროს მფლობელებს საშუალება ეძლევათ, რომ დარჩენილ პერიოდში, როცა თავად არხმარობენ ამ ნომრებს, ეს ნომრები გააქირაონ. ხდება შეღავათების დაწესება და გამარტივდება ადმინისტრირება, ფიქრობთ, ამით წავახალისებთ ახალი ტურისტული ობიექტების მშენებლობას. შემდეგი თემა, რომელიც ფიქრობ, რომ დააინტერესებს მცირე ბიზნესის წარმომადგენლებს, საგადასახადო დავალიანება, რომელიც არ აღემატება 5000 ლარს, შესაძლებელია შემოსავლების სამსახურის გადაწყვეტილებით გადავადებული იქნას ყოველგვარი დამატებითი უზრუნველყოფის გარეშე. ფინანსთა მინისტრს უფლება მიეცემა მიიღოს საჯარო გადაწყვეტილებები. დღეს საჯარო გადაწყვეტილებების მექანიზმი არ ფუნქციონირებს, თუმცა არის დავების საბჭო, არის წინასწარი გადაწყვეტილებები. ეს ნიშნავს, რომ მოქმედი კანონმდებლობის განხორციელების მიზნით იქმნება გარკვეული რეკომენდაციები, აღნიშნული რეკომენდაციები გამოქვეყნდება და გადასახადის გადამხდელებს ეცოდინებათ ყოველ კონკრეტულ кейსში, ყოველ კონკრეტულ, ასე ვთქვათ, მომენტში როგორ მოიქცნენ. სუსტი კაპიტალიზაცია ძალიან ანერვიულებს ჩვენს ბიზნესმენებს, ეს არის აღებულ სესხზე პროცენტის გამოქვეითვის შეზღუდვა. არის ბევრი თემა, რომელზეც ჩვენ საუბრობთ ბიზნესმენებთან, ბიზნეს ასოციაციის, საბანკო ასოციაციის წარმომადგენლებთან. მათი თხოვნაც იყო, ვიდრე დაზუსტდება ეს მონაკვეთები 2016 წლის 1 იანვრამდე, ჩვენ გადავდებთ ამ მუხლის ამოქმედებას და ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი თემა ეს ეხება 2005 წლის 1 იანვრამდე წარმოქმნილ საგადასახადო დავალიანებებს იმ საწარმოებისათვის, რომლებსაც ამის შემდეგ აღარ ფუნქციონირებათ, მათ ჩამოეწერებათ აღნიშნული გადასახადები. მეორე თემა, 2009 წლის 1 იანვრამდე დარიცხული ყველა სანქცია საურავი იმ საწარმოებზე, რომლებსაც 2009 წლის 1 იანვრის შემდეგ აღარ უფუნქციონირებათ, ასევე ჩამოეწერებათ. და მესამე, 2013 წლის 1 იანვრამდე არსებულ ყველა დარღვევაზე, რომელიც შეეხება სალარო საკონტროლო აპარატის გამოყენების წესების დარღვევას, ასევე ჩამოეწერება ჯარიმები. აი ეს იყო ის საკითხები, რომლებზეც მე მინდოდა თქვენი ყურადღება გამიმახვილებინა.